მოგესალმებით. დღეს მე მოვამზადებ აჩმას. თასში ჩავყაროთ 4 კვერცხი. დავაყაროთ ნახევარი ჩაის კოვზი მარილი და გავთქვიფოთ მიქსერით. დავუმატოთ ოთახის ტემპერატურის 50 მილილიტრი წყალი. ნელ-ნელა დავუმატოთ ფქვილი. გაცრილი ფქვილი. დავუმატოთ 30 მილილიტრი ზეთი. გადავიტანოთ სამუშაო მაგიდაზე და გავყოთ 7 ნაწილად. დაახლოებით 100 გრამი მოუწევს. 115 ცოტა მეტია. და გჭირდება სულ ცოტა ფქვილი. 6 ბურთულას მოვხარშავთ, მე-7-ს მოუხარშავს დავაფენთ ზემოდან. დავიწყოთ გაბრტყელება. დავაბრტყელე ჩემი ცომი. საცხობ ფორმაზე უნდა იყოს დიდი. დაახლოებით აი ესეთი, აი ნახეთ, როგორ არის. ის რომ მოიხარშება, მერე დაპატარავდება. წყალს ცოტა გავუკეთოთ მარილი და ჩავდოთ ცომი 1-2 წუთი წამოვხარშოთ. ადუღებულ წყალში. და შემდეგ გადავიტანოთ ცივ წყალში. სრულიად საკმარისია. ესეთი საწურის დახმარებით ფრთხილად რომ არ დაგვეხას, ამოვიტანოთ და გადავიტანოთ ცივ წყალში. ცივ ყინულიან წყალში, აი ყინულებით გამზადებული მაქვს უკვე მე წინასწარ. მოვიღოთ ისე საწურში. დაიწურება და დავაფინოთ პირველი ფენა საცხობ ფორმაზე. საცხობ ფორმაში მოვასხათ ცოტა კარაქი, დავანაწილეთ ფუნჯის მეშვეობით და ჩავდოთ ჩვენი ცომი. პირველი ფენა. ასე გავიმეორებთ ახლა სხვა ფენებსაც. ჩავხეხოთ ყველის სახეხზე. მე მქონდა 2 სახის ყველი, იმერული ყველი და სულგუნი. კარგად გადაურიოთ ყველი ერთმანეთში. გადანაწილდეს თანაბრად. ჩვენ უკვე მოვამზადეთ ცომები, 6 ცომი მოვხარშეთ, მე-7 ცომი არ მოგვიხარშავს ზემოდან დასაფენად. პირველი ფენა რომ ჩავაფინეთ შარუნაში, მოვასხავთ ახლა კარაქს. გამდნარ კარაქს. პირველ ფენას დავაფაროთ მეორე ფენა. მოვასხათ ისევ კარაქი. და დავადოთ მესამე ფენა ზემოდან ისევ. მესამე ფენას მოვაყაროთ ყველი. ზემოდან დავადოთ ისევ მოხარშული ცომი. დავაფინეთ მეოთხე ფენა, ისე მოვასხათ დამდგარი კარაქი. დავადოთ მეხუთე ფენა ზემოდან და მეხუთე ფენას მოვაყაროთ ისე ყველი, დახეხილი ყველი. მაშასე დავაყარეთ მესამე ფენას და მეხუთე ფენას ყველი. ყველი იყო სულ 1 კილო. დავადოთ ისევ მე-6 ფენა ზემოდან თავზე. მე-6 ფენას ისევ მოვასხათ დამდგარი კარაქი. ბოლო მე-7 ფენა გადავაფაროთ თავზე და ჩაუკეთოთ გვერდები. დავჭრათ
სასურველ ნაჭრებად და შევდგათ ღუმელში გამოსაცხობად. გამზადებული აჩმა შევდგათ ღუმელში გამოსაცხობად. ღუმელი გავახურე 200 გრადუსზე. ქვედა წვაზე გამოვაცხობთ მე. შემდეგ ჩავუთავ კონვექციას. გავიდა 45 წუთი. ჩვენი აჩმა უკვე გამოცხვა. როგორ მადისაღმძვრელია. იასუნებია. მოვიღოთ ერთი ნაჭერი და ნახოთ როგორი გამოგვივიდა.